ბევრი ძველი მანქანაა, ისე რომ გადააკეთო, ახალ მოდელსაც კი აჯობებს და სულ განსხვავებული იქნება. გადავაკეთე E-კლასის ფურგონი პიკაპად, რომელიც ძალიან ლამაზი გამოვიდა. კიდევ ML-ის ჯიპიც. ეს კი არის ლეგენდარული W124. ამის ასე გაკეთება სავსებით შესაძლებელია. აქვე გეტყვით, მეგობრებო, ეს მანქანები ჯერ არ არსებობს. უბრალოდ გადმოტანილი მაქვს მაქსიმალურად რეალისტურ გარემოში. ხანდახან მეც ვერ ვიჯერებ, ისეთი გამოდის. არავის მოტყუებას არ ვცდილობ, ჩემს არხსაც მაგიტო ქვია გურულო AI Cars-ი. ზოგ ვიდეოსაც უწერია, რომ AI კონტენტია. მოკლედ, დამიწერეთ კომენტარებში, შემდეგი რა მანქანა გადავაკეთოთ. თუ მოგწონთ ეს თემა, გამოიწერეთ არხი, განვითარდები და უფრო გრძელ ვიდეოებსაც შემოგთავაზებთ. აბა მაგრად, წარმატებები ყველას. არხი რო გამოიწეროთ, იმენა დაგლიჯავს.